ღამის 11-ის ნახევარზე შემოვიდა უცხო ზარი. Telefonis numri 579-7802-02-დან. Მომაყენე სიტყვიერი შეურაცხყოფამ. Არ ვიცი, მე იმას ვერ გავიმეორებ. Ნამდვილად ისეთი სიტყვები მიძახეს და მაკადრეს. Და რამე მუქარას თუ ქონდა ადგილი, ან რატო რა გითხრეს ტელეფონში რატო? Და მე მუქრეს სათქმელი დაამთავრა ბოლომდე სიტყვიერი შეურაცხყოფით. Და გამიტიშა ტელეფონი. თქვენ თუ სცადეთ რომ აი ამ ნომერს დაკავშირებოდით? სცადე და გამორთული იყო. გამორთული იყო ეს ნომერი. კი. დიახ. და აი თქვენ რომელიმე პარტიის წევრი თუ ხართ, ან რომელიმე პოლიტიკური პარტიის წევრი ხართ? ვარ. რომელი პარტიის წევრი ძამდებით? ქართული ოცნების კონსერვატიული პარტიით. მოდინ ცობა. 579. მე გეტყვით რა შეასაქმე, დღეს უკვე დაიწყო ჩვენი რამოდენიმე წევრის მისამართი სატელეფონო მუქარები და შეურაცხყოფელი ტექსტების გამოთქმა ზარების მეშვეობით. პირადად ჩემზე განხორციელდა და ასეთი ქმედება. რამოდენიმე ზარი შემოვიდა, რომლის დროსაც მე მომაყენეს სიტყვიერი შეურაცხყოფა. გეტყვით ნომერს, რომ ეს არის 790-70-72-02 და იგივე ტიპის იგივე ნომერი, ოღონდ ბოლოში დაბოლოებით 38. გეტყვით, რომ ამ ნომრით ირეკება ჩვენს წევრების მისამართი. აყენებენ მათ სიტყვიერ შეურაცხყოფეს, მუქრებიან, აშინებენ, ეუბნებიან, რომ რაღაცა მოხდება მათი მისამართით, მათ დაიჭერენ ან სცემენ, ან რაღაცას მოუწყობენ და ასე შემდეგ. მე მინდა გითხრათ, რომ ხვალ ამ ფაქტთან დაკავშირებით, ყველა ის ადამიანი, რომლის მისამართითაც განხორციელ და აღნიშნული დევნა, ზეწოლა და დაშინება, შეიტანს პროკურატურაში განცხადებას, შეიტანს განცხადებას, რომ გამოიძიონ აღნიშნული ქმედება და ხმის იდენტიფიკაციით იქნება ეს თუ ნომრის იდენტიფიკაციით გამოავლინონ პიროვნებები, რომლებიც ამ მეთოდ თიბრძვიან ჩვენს წინააღმდეგ და დასაჯონ როგორც საჭიროა. აი რა მოხდა გუში, რო გითხრა, უნდა გიკავშირდოთ? ანუ გუშინ დაახლოებით ორის ნახევრისთვის შემოვიდა უცხო ზარი. თავიდან ძალიან წყნარად მომმართეს, ვინ ვიყავი, როგორ და ასე შემდეგ. მითხრეს, რომ უნდა ავსულიყავი სოფელ ვარიანში. იქ იყო ანუ გამოსული ხალხი და ვითომ ავიწროვებდნენ ზონდერები. ანუ ამის შემდეგ გადავიდნენ სიტყვიერ შეურაცხყოფაზე. ძალიან ცუდი სიტყვები თქოს, აი არც მინდა რომ გავიხსენო. იყო მუქარა, რა თქმა უნდა, და დაშინება, ანუ ჩემი, რომ მე უნდა დავტოვო სამსახური, იმიტომ რომ გამაფრთხილეს.